არის მთავრობის თავმჯდომარის ადგილი თავისუფალია ზურა პატარაძემ თანამდებობა დატოვა მან საკმაოდ ბევრი ისაუბრა აჭარაში განხორციელებულ პროექტებზე და მათ ძალიან წარმატებული უწოდა თუმცა თქვა რომ მაინც უნდა დატოვოს თანამდებობა და რომ გადაწყვეტილება გუნდურად იქნა მიღებული მაინც რას უკავშირდება ზურა პატარაძის გადაწყვეტილება და ვინ განიხილება უკვე ვაკანტურ პოსტზე ვასილ დაბრუნდაშვილი არკვევს ახლა დეტალებს და პირდაპირ ეთერშია ვასილ გისმენთ უმაღლესი საბჭოს დეპუტატები აკეთებენ განცხადებებს, სწორედ მათ უნდა დაამტკიცონ ახალი თავმჯდომარე და მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები, როგორც საბჭოს დეპუტატები აცხადებენ მათთან რაიმე ტიპის კონსულტაციები კანდიდატურასთან დაკავშირებით არ ყოფილა, რაც შეეხება ოპოზიციურ ნაწილს, ისინი აცხადებენ, რომ ზურა პატარაძის ადგილს დაიკავებს ის ადამიანი, რომელიც იქნება მამუკა ბახტაძის რჩეული. გარდა ამისა, მედია საშუალებები წერენ შეხვედრასთან დაკავშირებით, რომელიც გაიმართა ბათუმში, საკანონმდებლო ორგანოს ხელმძღვანელის შეხვდა ზურა პატარაძეს და როგორც მედია საშუალებები იტყობინებიან, სწორედ და ამის შემდეგ მიიღო პატარაძემ გადაწყვეტილება, რომ თანამდებობა დაეტოვებინა. ჯერ უნდა დაველოდოთ ჩანიშნულ ბრიფინგს, რომელიც გამართება და სადაც გაჟღერდება კონკრეტული გადაწყვეტილება. რა გადაწყვეტილება იქნება ეს? თქვენთან ერთად გავიგებ მე ჯერჯერობით. გადადგომასთან, არ გადადგომასთან დაკავშირებით რაიმე ტიპის კონსულტაციები არ გამართულა ჩემი ინფორმაციით, ყოველ შემთხვევაში მე არ მიიღე მასში მონაწილეობა. რაც შეეხება სავარაუდო კანდიდატურის საკითხს, ბუნებრივია ამასაც უარყოფ, იმიტომ რომ არანაირი კონსულტაციები, არანაირი ტიპის საუბარი ამ საკითხთან დაკავშირებით არ გამართულა. ეს არის იმის შედეგი და იმის ბრალი, რომ თანამდებობის პირები, მაღალი თანამდებობის პირები პირდაპირ პასუხისგებელი და ანგარიშვალდებული არიან და ჩამოკიდებული არიან ივანიშვილზე და არა რეგიონის მოსახლეობის წინაშე, ისინი არ არიან ანგარიშვალდებული არც უმაღლესი საბჭოს წინაშე და როგორც ჩანს ეს ყველაფერი საერთო ჯამში იქონიებს გავლენას უარყოფითად რეგიონის განვითარებაზეც, ქვეყნის განვითარებაზეც და რა თქმა უნდა ეს არის დამახასიათებელი იმ ტიპის მართლობისთვის, რომელიც სამწუხარო ჩვენ საქართველოსში გვაქვს. ერთ დღეს ივანიშვილმა გადაწყვიტა, როგორც ჩანს, რომ ზურა პატარაძე აღარ უნდა იყოს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე, ის გამოვა და ჩვეულებრივად განაცხადებს, რომ ტოვებს თანამდებობას მაშინ, როცა რამდენიმე დღის უკან ის ამბობდა, რომ არსაწასვლას არაპირებდა, ეს ჩვეულებრივი მოვლენად იქცა ჩვენი ქვეყნისთვის. კონსულტაციებს ამ თემასთან დაკავშირებით ადასტურებენ საპარლამენტო უმრავლესობაში, თუმცა არჩილ თალაკვაძემ არ დააკონკრეტა, რატომ ტოვებს ზურა პატარაძე თანამდებობას, რაც შეეხება ოპოზიციას. საპარლამენტო ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ზურა პატარაძე იყო გიორგი კვირიკაშვილის კადრი და სწორედ აქედან გამომდინარე მიიღეს ეს გადაწყვეტილება. კონსულტაციები იყო გუნდში ამ საკითხთან დაკავშირებით. გთხოვთ ცოტახანი რომ დაელოდოთ, იმიტომ რომ დღის მეორე ნახევარში ახალი ინფორმაცია უკვე ოფიციალურად თავად აჭარის მთავრობის მხრიდან გავხდება ცნობილი. კოლეგებთან პერიოდულად კონსულტაციებს გავდივართ, განსაკუთრებით საკანონმდებლო ნაწილში, უმაღლეს საბჭოსთან, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის და ზირითად ეს თემატიკებს გადადგომაზე. რა არის პრობლემა, რა ხდება, ზუსტად ვერ გეტყვით. მინდა გითხრათ, რომ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა დღემდე მოვიდა ძალიან მაღალი მაჩვენებლებით ეკონომიკურით, ძალიან ბევრი პროექტი შესრულდა, სრულდება, დასრულების სტადიაში არის. ამიტომ ალბათ მიზეზი ამ ნაბიჯის იქნება ცნობილი სამსახური. ქვეყანაში არის არაუბრალოდ ეკონომიკური, არამედ პოლიტიკური კრიზისიც და ასე უბრალოდ კადრების სრულებით ქვეყანა აი ამ კრიზისიდან ვერ გამოვა. შესაბამისად აუცილებელია, რომ ქვეყანაში მნიშვნელოვანი ცვლილება მოხდეს და ეს უნდა მოხდეს არჩევნებზე, როდესაც ბიძინა ივანიშვილი უნდა შეიცვალოს არჩევნების გზით. რა თქმა უნდა, სავარაუდოდ ეს უკავშირდება იმას, რომ ნელ-ნელა გამოცვლიან კვირიკაშვილის კადრებს და მოიყვანენ ბახტაძის კადრებს, თუმცა ამით რა თქმა უნდა არაფერი არ შეიცვლება, იმიტომ რომ ვინც არ უნდა იყოს შემცვლელი პატარიძის, მასაც მოუწევს იგივე დავალებების შესრულება, მაგალითად ხეების გადაზიდვა თუ ნებისმიერი სხვა ჰობის თუ ახირების დაკმაყოფილება. ვინ შეცვლის ზურა პატარაძე, სახელდება რამდენიმე კანდიდატი, ერთ-ერთ ყველაზე რეალურ კანდიდატად განიხილება თორნიკე რიჟავაძე, რომელიც არის საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდის დირექტორის მანამდე. რამდენიმე თანამდებობას იკავებდა, ასევე აჭარის ტელევიზიის ინფორმაციით ერთ-ერთი კანდიდატი არის აჭარის ჯანდაცვის მინისტრი ზალ მიქელაძე. ჩვენ ამ ინფორმაციის გადასამოწმებლად სწორედ ზალ მიქელაძეს დაუკავშირდით, თუმცა ის გავრცელებული ინფორმაციას, რომ შესაძლოა მან შეცვალოს ზურა პატარაძე, კატეგორიულად უარყოფს. ეს არ არის ერთი შეფესეს ხელმძღვანელობა და არის რეგიონზე საუბარი თან ავტონომიაზე და აქედან გამომდინარე
მეწუნეთ რომ კონსულტაციის გარეშე ესეთი თემა არ შეიძლება რომ წდებოდეს. არანაირი კონსულტაცია ამ თემაზე არ ყოფილა და აქედან გამომდინარე თქმა უნდა არ არის ეს რეალური. Zura Patarazze, Acharis Taurobis Khemzghonelad 2016 წელს დაინიშნა მან ამ თანამდებობაზე შეცვალა Archil Khapadze.